მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მოყვებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ აი ესეთი ყოველდღიური პროგნოზები, პირდაპირი ჩართვები და ტაროსგან საჯარო გაშლები. ეხლა მინდა შემოგთავაზოთ ორშაბათი დღის პროგნოზი. როგორი იქნება ორშაბათი დღე სხვადასხვა მიმართულებით? პირადი ურთიერთობა, კარიერა, ჯანმრთელობა, ხალხთან ურთიერთობა და ჩანაფიქრი. ორშაბათ დღეს თქვენი დაგეგმილი რაღაცა მიზანი, რაღაცა გეგმა, რაღაცა ჩანაფიქრი როგორ განხორციელდება? განხორციელდება თუ არა? ვნახოთ, აბა, ზოგადად როგორ ხედავს ლენორმანი ორშაბათ დღეს? აბა, ვნახოთ თქვენთან მიმართებაში როგორ ხედავს ზოგადად ორშაბათ დღეს ლენორმანი თქვენთან მიმართებაში. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ის ადამიანი თქვენ იყოთ, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია და ვისაც პირდაპირ აი უშუალოდ გამოადგება ეს ინფორმაცია მთელი დღის განმავლობაში, ან იმ მოცემულ სიტუაციაში და იმ ჩანაფიქრში, რასაც თქვენ გეგმავთ ორშაბათ დღეს. მოახდინეთ კონცენტრაცია, ყურადღება მოაპყარით დასტისკენ. პირველი ვარიანტისთვის არის ეს. პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის. აბა, როგორ ხედავს ლენორმანი ორშაბათ დღეს? ზოგადად, ყოველ მხრივ, როგორ ხედავს? აი ნახეთ, როგორი პოზიტიური არგანი ამოვიდა. ორშაბათი დღე თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში, აი ესეთნაირად, ზოგადად აი ესე ხედავს ლენორმანი. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი დაინტერესდება აი ამ სათაურით, აი ამ შინაარსით, ამ ვიდეოს შინაარსით. ორშაბათი დღის პროგნოზი. კარგით, ლენორმანს თავი დავანებოთ და გადავიდეთ რაიდერზე. ვნახოთ, როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის ორშაბათ დღეს. პირადი ურთიერთობა. მოაპყარით ყურადღება აქეთ. პირადი ურთიერთობა. ორშაბათი დღე. შეიძლება იქ დიალოგი იყოს თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, რაღაც ურთიერთობის დალაგებაზე, ან ურთიერთობის შეწყვეტა გაგრძელებაზე და ასე შემდეგ. ვნახოთ, აბა, როგორ ხედავს ტარო რაიდერი ორშაბათ დღეს პირად ურთიერთობას პირველი ვარიანტისთვის. აი ნახეთ, თქვენ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნებისთვის მოიაზრებით როგორც ძალიან ერთგული ქალი, ძალიან პატიოსანი, ერთგული მშრომელი, საქმიანი, ნიჭიერი. თქვენ ხართ მისთვის აი შეუდარებელი ქალბატონი და არ არის გამორიცხული, რომ თქვენ გიყურებდეთ როგორც აი ოჯახის ქალს, აი როგორც როგორ გითხრათ, აი ოჯახის შექმნისთვის, გესმით, ცოლად მოყვანისთვის არ არის გამორიცხული, რომ თქვენ მოიაზრებოდეთ ამ პიროვნებისთვის როგორც მეუღლე, როგორც მეორე ნახევარი. აი ასეთი ინფორმაცია მოვიდა პირველი ვარიანტისთვის. რაც შეეხება კარიერას, აბა ვნახოთ. კარიერა პირველი ვარიანტისთვის. კარიერა, მოაპყარეთ ყურადღება. კარიერა. ეხლა გაქვთ ისეთი პერიოდი, როცა თავს უფლებას არ აძლევთ, რომ აი ესე გაფლანგოთ ფული და რაღაც ფუფუნებისთვის, ფუფუნების საგნებში დახარჯოთ თანხები. გაქვთ რაღაც ისეთი პერიოდი, როცა არის საჭირო ფულის მომჭირნეთ ხარჯვა. აი ესე ჩანს თქვენი კარიერა, თქვენი ფინანსები ორშაბათი დღისთვის. ძალიან გონივრულად და ძალიან ხელმომჭირნეთ ხართ თანხებთან. Ну, ამასთან დაკავშირებით კიდე იმის თქმაც მინდა, რომ
რაღაც შეიძლება სამსახურის შეცვლასთან იყოს დაკავშირებული ეს, ან შეიძლება სამსახურის დაკარგვასთან. ორ შემთხვევაში, აი რაც როცა ადამიანი მომჭირნეთ არის თანხებთან, ხო, ესე იგი რაღაც აღარ არის ისეთი შემოდინება ფინანსების, ხო, ესე ხო მეთანხმებით. ხო და რაღაც აი ესეთი ჩანს თქვენ ცხოვრებაში. და ორშაბათი დღის გადასახედიდან აი ასე ხედავს და ხო. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, აბა ვნახოთ. ჯანმრთელობა პირველი ვარიანტისთვის. ჯანმრთელობა მშვენიერია. თქვენ მშვენიერად შეგიძლიათ, თქვენ მშვენიერი ჯანმრთელობა გაქვთ და თუნდაც თქვათ რაღაცა პრობლემა გქონდეთ, აი მშვენიერად ართმევთ თავს, რაღაცა სპეციალური თქვენ იცით, თქვენ რაღაცა ალტერნატიული მედიცინა თუ რაღაცა ალტერნატიული საშუალებები რაც გშველით, აი ამას ძალიან კარგად აბავთ თავს. რა დროს რა მიიღოთ, რა დროს როგორ მოიქცეთ, ეს მშვენიერად კარგად იცით და მშვენიერი ჯანმრთელობაც გაქვთ. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა. სოციუმში თქვენ როგორ ხართ, აბა საზოგადოებასთან, საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ და თქვენი დამოკიდებულება საზოგადოების მიმართ. ნახოთ. ნახოთ. საზოგადოებასთან კარგი ტკბილი ურთიერთობა ძალიან კარგია, ზოგადად ყველაფერში, საქმიანობაში, ყოველდღიურ ცხოვრებაში. საზოგადოებასთან. აბა რა გითხრათ ახლა ამის მიხედვით, საზოგადოებასთან ურთიერთობა ცოტა მაინცდამაინც არ გხიბლავთ, იმიტომ რომ არ გაქვთ რაღაც აი ეს ხასიათი, ის განწყობა ორშაბათი დღისთვის, თქვენ არ გაქვთ ის განწყობა და რო ასე ხედავს, რომ თქვენ იკონტაქტოთ ადამიანებთან. რაც ეს დაკავშირებულია უფრო ფინანსებთან. აი ფინანსების ნაკლებობა, ხო, თქვენ გიბუჭებთ ხასიათს. რაღაც განწყობას. არ არის ამ პერიოდში რაღაც ფინანსური ისეთი კარგი მდგომარეობა თქვენთან მიმართებაში და ეს აისახება თქვენს განწყობაზე. მოდით აბა ვნახოთ შემდეგ ბოლო შეკითხვა, ეს არის თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი ორშაბათი დღისთვის, აბა ვნახოთ. თქვენი ჩანაფიქრი ორშაბათი დღისთვის. თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი გეგმები. მოაპყარეთ ყურადღება აქეთ. თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი გეგმები, აბა ვნახოთ. როგორ წარიმართება თქვენი გეგმები, თქვენი დიალოგია თუ რაც არის. თქვენი გეგმები, მშვენიერად, კარგად დაკავშირებულია ფინანსებთან. რაღაცა ფინანსური სიძლიერე, რაღაცა გზა გამოჩნდება, ვიღაცა დაგეხმარებათ. რაღაც ძალიან იმედიანი რაღაცა წინადადება, იმედიანი რაღაც აი რაღაცა ამბავი, შეიძლება პიროვნებას გამოჩნდეს, რომელიც გვერდით დაგიდგებათ ფინანსებთან დაკავშირებით. ეს ისეთი სიტუაცია, ეს ისეთი პიროვნება, რომელიც აი ამოგიყვანთ აი ამ ცოტა არ იყოს ცოტა გაჭირვებიდან, რომ აი გამოჩნდა თქვენი მომჭირნეობა, აგრეთვე თქვენი ნერვიულობა ამასთან დაკავშირებით, ფინანსები, ფინანსური რაღაც პრობლემები გაქვთ თქვენ, შემოკარგო, აი ასე ხედავს ტარო ამ ორშაბათ დღეს. კარგით, ეხლა ვნახოთ. და ბოლოს მინდა აი ეს ბონუსის სახით დავამატო, როგორ მოგემართებათ ხელი. როგორ მოგემართავთ ხელს აი ეს ბედი თუ რაც არის, აი ბოლოსი ამოვიდა ეს მამაკაცი თუ რაღაცა სიტუაცია, რომელიც ხარში გიდგათ ფინანსურად. აბა ნახოთ, როგორ გამოხვალთ აი ამ ჩიხიდან, რაღაც აი ესეთი ფინანსური რაღაცა ჩიხიდან. როცა ფინანსები ძალიან იკლებს თქვენს თქვენთან მიმართებაში. აბა ვნახოთ, როგორ დააღწევთ თავს თქვენ აი ამ ფინანსურ გაჭირვებას. აი ნახეთ. თანადგომა. აქ კიდევ ამოვიდა აი ესეთი
ეს არის კვერთხების მეფე, ძალიან კარგია და აგრეთვე ფინანსები. შეიძლება ახალი სამსახურის დაწყებაც იყოს თქვენ ცხოვრებაში, ორშაბათი დღიახვალ. შეიძლება ახალ სამსახურს იწყებდეთ და აი დიდი ენერგიები, დიდი მიზანმიმართულობა, მიზანდასახულობა და მიზნის მიღწევა. არ არის გამორიცხული, რომ ამ ყველაფერში ფიგურირებდეს მამაკაცი, არ არის გამორიცხული. და აი ეს ხო თქვენ თვითონაც ხედავთ, როგორი მადლია სამყაროდან ფინანსების სახით და აქვე ჩანს გზა და აი ეს გზა, რომელიც როიტყვან, აი იხსნება ეს გზა და მოგეხსნებათ თქვენ ფინანსური პრობლემა. მოგეხსნებათ ფინანსური პრობლემები. შეგიძლიათ დაასკრინოთ ეს ორი არკანი. ეს არის თქვენი, ვინც ახლა მიყურებთ, ვისაც აქვს ეს პრობლემა, ვისაც რეზონირდა ახლა ეს, რაც ვთქვი, და მისთვის არის ეს ინფორმაცია. დაასკრინეთ ეს ორი არკანი, შეინახეთ და დახედეთ ხოლმე და ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ თქვენი თავი უკვე აი იმ წარმატებაში, იმ ფინანსურ წარმატებაში, იმ ფინანსურ უზრუნველყოფაში, რასაც თქვენ ოცნებობთ. შეიძლება თქვენ გქონდეთ ვალები, აი იმ ვალების გასტუმრების მერე როგორც იქნებით, აი იმ განწყობაში წარმოიდგინეთ თქვენი თავი. ვიზუალიზაცია ქვია ამას და ვიზუალიზაცია რამდენადაც შეიძლება არ იცოდეთ თქვენ, მაგრამ ზოგადად ჩვენი ფიქრები ხშირ შემთხვევაში მატერიალიზდება. და ამიტომ ვიზუალიზაციის პრინციპით დიდი შანსი გეძლევათ და მით უმეტეს ეს ორი უკვე, შეიძლება ითქვას, ეს ორი ინფორმაცია, ეს პროგრამა, ორი არკანისგან შემდგარი პროგრამა იმუშავებს თქვენთან მიმართებაში, რომ გამოგისწორდეთ ფინანსური მდგომარეობა. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. ახლა მეორე ვარიანტი, ორშაბათი დღის პროგნოზი. ორშაბათი დღის პროგნოზი. ორშაბათი დღე მძიმეაო, ამბობენ, როგორიც არის ორშაბათი დღე, ისეთი იქნება მთელი კვირა. ხო და თქვენც ძალიან ისე შეხვდით, ძალიან ოპტიმისტურად შეხვდით, ძალიან პოზიტიურად შეხვდით ორშაბათ დღეს. და ყველაფერი კარგად იქნება. მეორე ვარიანტისთვის მოაპყარეთ ყურადღება აქეთ, ვიღებ არგანს, რომელიც მოგცემთ, მოგაწოდებთ ინფორმაციას პირად ურთიერთობაზე. პირადი ურთიერთობა მეორე ვარიანტისთვის. პირადი ურთიერთობა. ჩემო კარგო, ამოვიდა აქ თქვენთვის პირადი ურთიერთობა, სადაც უნდა იყოს ძალიან ფრთხილად. ჩანს პიროვნება, ენერგოვამპირი, ეს არის ნეგატიური არკანი, როცა პიროვნებას მიაქვს თქვენგან ენერგიები, რომელიც ქფიტავთ თქვენ. ეს არის სიტუაცია, რომელიც თქვენ განერვიულებთ. ეს არ არის კომფორტული თქვენთვის, ეს ურთიერთობა გესმით? ამიტომ ურთიერთობა არის გადასახედი თქვენთვის ორშაბათ დღეს, და რო აი ასეთნაირად ხედავს, რაც პირად ურთიერთობას ეხება. შემდეგ ვნახოთ კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. კიდევ და კიდევ შეგახსენებთ ეს ინფორმაცია, არამც და არამც ყველაზე არ რეზონირდება. ეს გამორიცხულია, რომ ყველაზე რეზონირდეს. ვიზედაც რეზონირდება, თქვენ თვითონ მიხვდებით. უნდა მიესადაგოს ეს ინფორმაცია, რასაც მე საუბრობ, რასაც ჩვენ გვაწვდის, და რომ ეს უნდა მიესადაგოს ადამიანის ცხოვრებას, ხო? და შესაბამისად თქვენ თვითონ მიხვდებით, რომელია თქვენი ინფორმაცია. ეს არის საჯარო გაშლა, ჩემო კარგო. ეს ხარ არის პერსონალური გაშლა. ეს არის საჯარო გაშლა. შემდეგი, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. მოაქცეთ ყურადღება, მოაპყარეთ ყურადღება აქეთ.
კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Რაღაცა ახალი პერიოდი იწყება თქვენს კარიერაში, თქვენს ბიზნესში, რაღაცა არის განსაახლებელი, რაღაც ახალი მიმართულებები, რაღაცა სიახლის პერიოდია თქვენს ცხოვრებაში. Რაღაცა ერთი პერიოდი მთავრდება კარიერასთან მიმართულებით და რაღაცა იწყება. Და ეს უკვე თქვენ იცით, რა იწყება და რა მთავრდება. Აბა ვნახოთ, თუ ბოლოს შევეკითხო კარიერასთან დაკავშირებით. Აბა ვნახოთ. Კარიერასთან დაკავშირებით, ორშაბათი დღის გადასახედიდან, აბა როგორ განვითარდება აი ეს პროცესი კარიერასთან მიმართებაში, აბა ვნახოთ. კარიერასთან მიმართებაში რაღაცა ჩქარობს თქვენკენ, რაღაცა წარმატება ახალი, რაღაცა ახალი წარმატება, მაგრამ გაფრთხილებთ ეს არგანი, აი ამ წარმატების გზაზე რაღაც სულეური ნაბიჯები არ გადადგათ. გისმით? არ გადადგათ სულეური ნაბიჯები. სანამ ნაბიჯს გადადგამ, სანამ სადმე ფულ თანხას დააბანდებდეთ, აწონ-დაწონეთ ათასნაირად. თქვენ თუ არა გაქვთ ის ცოდნა, სხვას შეეკითხეთ უფრო მცოდნეებს, რომ სისულელეები არ ჩაიდინოთ და დანაკარგში არ გადავარდეთ. გესმით? დანაკარგი არ მიიღოთ, ფინანსური დანაკარგი. ამიტომ ჭკვიანად მოიქეცით. ეს არის გაფრთხილება თაროდან ფინანსებთან მიმართებაში. სოციუმი, საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა და საზოგადოების ურთიერთობა თქვენთან. შეიძლება ესენი იყვნენ ოჯახის წევრები, შეიძლება თანამშრომლები იყვნენ, პარტნიორები, მეგობრები და ქალები. მოაპყარით ყურადღება საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა. ვნახოთ საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა როგორი იქნება ორშაბათ დღეს. ორშაბათ დღეს საზოგადოებასთან, საზოგადოებაც კმაყოფილი იქნება თქვენით და თქვენც კმაყოფილი იქნებით საზოგადოებასთან ურთიერთობით. რაღაც ჰარმონიული ურთიერთობაა, რაღაცა საქმიანი და კმაყოფილი. კმაყო, თქვენც კმაყოფილი ხართ და ის ადამიანებიც კმაყოფილები იქნებიან, ვისაც თქვენთან ექნებათ ურთიერთობა და აი ესეთი საქმიანი საუბრები. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა. ნახოთ აბა. ჯანმრთელობა, მოაპყარით ყურადღება აქეთ. ჯანმრთელობა. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, რაც არის დაკავშირებული ემოციებთან. რატო ხართ ესეთი ემოციური ჩემოკარგო, რაღაცაზე ნერვიულობთ ძალიან. აბა ვნახოთ. ეს უფრო პირად ურთიერთობას ეხება, იმიტომ რომ პირად ურთიერთობაში ამოვიდა ცოტა ისეთი ღალატი, ცოტა ისეთი რაღაც ენერგოვამპირ ადამიანთან ურთიერთობა, რაღაცა სიტუაცია ძალიან დაძაბული და სავარაუდოდ აი ეს ურთიერთობა, აი ეს თქვენი ემოციები, აი ეს ჯანმრთელობა, უფრო სწორად აი ეს ჯანმრთელობა არის დაკავშირებული ემოციებთან და ნერვიულობასთან. აბა ვნახოთ. რასთან არის დაკავშირებული ეს ემოციები? ეს ძალიან ძიმე ემოციები. რასთან არის დაკავშირებული? აი რასთან არის დაკავშირებული? ძალიან ძალიან მტკივნეულად განიცდით. აი ხომ ხედავთ, რომ აი პედაპირ ტარო გველაპარაკება. გველაპარაკება ინფორმაციას მაწვდის თქვენზე, ვინც ხართ. ახლა მე თქვენ ვერ გხედავთ, მაგრამ თქვენ თვითონ მიხვდებით, რომ ეს ინფორმაცია არის თქვენი. ყველაზე არ რეზონირდება, მაგრამ ვიღაცა მიხვდება აუცილებლად, რომ ეს მისია, ეს ინფორმაცია. აქ თქვენი სევდა ჩანს, თქვენი დეპრესია, თქვენი აი რაღაცა თითქოს რაღაც კოშმარული სიზმრიდან გამოხვედით, რომ აი ფიქრობთ, ეს რა იყო. ძალიან დიდი ტრავმა, ძალიან დიდი ტრავმა გაქვთ. შეიძლება ეხლა ხართ აი ამ ტრავმაში. ძალიან რა ქვია იმას, სევდა, რაღაც კოშმარი. და ნახოთ,
ეს არ არის ძალიან ძიმე სიტუაცია, კი ბატონო, როგორ არა გულის ტკივილი და დიდი სევდა, მაგრამ აქვე არის იმედი, რომ ყველაფერი ისე ცუდად არ არის, როგორც თქვენ გონიათ. აბა ნახოთ. აი ნახეთ, აი ნახეთ. გამოდიხართ თქვენ ამ სიტუაციიდან, ცხრიანი თასები. გამოდიხართ, შემოკარგონ შენი ვრად კარგად, დრო ყველაფრის მკურნალია და სწორედ აი ეს დრო არის ის, რომ თქვენ დაგავიწყებთ აი ამ სიტუაციას თქვენ დრო. დრო დაგავიწყებთ თქვენ ამ ამბავს. და ბოლოს, აბა ნახოთ თქვენი ჩანაფიქრი. ორშაბათი დღისთვის თქვენი ჩანაფიქრი, ეს დიალოგი იქნება ადამიანთან თუ რაც იქნება თქვენი საქმიანობა, ჩანაფიქრი, გეგმები. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ტარო რაიდერი ორშაბათ დღეს თქვენს ჩანაფიქრებს, თქვენს ჩანაფიქრებს, თქვენს გეგმებს, თქვენს მოსალოდნელ აი რაღაცა დიალოგებს. აბა ნახოთ, მე დამავიწყე ეს ერთი ძამით ლაპარაკი ყურადღება, ლაპარაკი ყურადღება. ნახოთ თქვენი ჩანაფიქრი ორშაბათი დღისთვის. ჩანაფიქრი, აქ ჩანს პიროვნება, აი რო იტყვიან ხოლმე თეთრ ცხენზე, თეთრაშზე ამხედრებული მამაკაცი, აი თითქოს ვიღაცა პიროვნება ჩანს თქვენ ცხოვრებაში, რომელიც აი ასეთი ემოციებით არის თქვენს მიმართ და მოაბიჯებს თქვენს, თქვენკენ. ისე რომ თუ ეხლა არ არის ეს პიროვნება, ეს იმას ნიშნავს, რომ შემოდის თქვენ ცხოვრებაში აი ეს პიროვნება. მოდით ვნახოთ, აბა აქვე შევეკითხები, როგორი ფეხით შემოდის ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, რა შემოიტანს ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, როგორ ენერგიებს, როგორ ენერგეტიკას, რა გრძნობებს. ეს კარტი დაკავშირებულია ემოციებთან, გრძნობებთან. აი ნახეთ, სავარაუდოდ ეს პიროვნება უნდა იყოს თქვენი ბედი. ეს მეორე ვარიანტისთვის. კარგით შემოკარგებო, აი ესეთი იყო ორშაბათი დღის პროგნოზი. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, მშვიდობიანი და წარმატებული ორშაბათი დღე გქონოდეთ. და მეორე ვარიანტისთვის დამავიწყდა კიდევ ლენორმანს, რატომ არ ვკითხე ლენორმანს, მოდით ვკითხოთ. მეორე ვარიანტისთვის, როგორ ხედავს ლენორმანი ორშაბათ დღეს, ზოგადად ორშაბათ დღეს ლენორმანს ვკითხოთ, აბა როგორ ხედავს. აბა მოაქციეთ ყურადღება აქეთ, ზოგადად ყველაფერში, როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის. აი აქაც ამოვიდა ცხენი, წარმოგიდგენიათ როგორ ერთნაირი ინფორმაცია. ეს არის სულ სხვა დასტა და რაიდერი არის სულ სხვა დასტა. აქაც ამოვიდა ცხენზე ამხედრებული აი ეს მამაკაცი. მოიჩქარეს თქვენკენ, თქვენკენ მოიჩქარეს რაღაც ახალი ამბავი, შეიძლება ბედიც იყოს ეს. რაიდერში ამოვიდა ბედი, გესმით, რაღაცა ამბავი. მოდით აბა შევეკითხოთ აქვე, რასთან არის დაკავშირებული ეს ამბავი, ინფორმაცია, რომელიც აი აქ ლენორმანში არის დახორული, დაფარული ინფორმაცია. ნახოთ აბა, კარგი ამბავია, კარგი, აი კარგი ამბავია, ჩემოკარგო, ძალიან კარგი ამბავია, ძალიან კარგი ამბავია. ლენორმანში ამოვიდა ეს რაღაცა, მოდის თქვენკენ კარგი ინფორმაცია. და რაიდერში ხო ამოვიდა საერთოდ თეთრაშზე ამხედრებული მამაკაცი, რომელიც აი რაღაც როგორც ბედი აი ესე მოიაზრება. ასე რომ შემოკარგებო, ორშაბათი დღე ყოფილიყოს თქვენ ცხოვრებაში რაღაცა სიახლების, კარგი სიახლების, ბედნიერების მომტანი, ჯანმრთელობის, ბედნიერების, წარმატების ორშაბათი დღე ყოფილიყოს.
და აი რასაც თქვენ გეგმავთ ხო ორშაბათ დღეს ყველაფერი ძალიან ისე წარმატებულად აგიხდეთ და წარმატებულად წარიმართოს ყველანაირი საქმე. ეს იქნება სასამართლოში თუ სადაც იქნება, აი ყველანაირი საქმე წარმატებულად აი ესე წარიმართოს და წარმატებულად დამთავრდეს და რა ვიცი როგორც არის, როგორც აი თქვენს გულს გაეხარდება, აი ისე იყოს. ასეთნაირად ჩვენი დღევანდელი ეს საუბარი დასასრულს მივახლოვდა. მოიწონეთ ვიდეო ამ ინფორმაციის მიღებისთვის, გამოხატეთ თქვენი მადლიერება. ეს მადლიერება აუცილებელია და აროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. ტაროს პერსონალურად გაშლის მსურველთათვის შეგახსენებ ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. ვიდეოს ქვემოთაც არის ეს ყველაფერი, ეს მონაცემები. ასე რომ გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.